bardzo mało. Kamar Dżoba Ciemolasza, mogę salmy bit. Mire salme bi radio Arda Idar to Sertguls Menelips. Da maqurebelsas ukve. Ukve maqonda maqurebelsas da mikharia rom ertat varda, mikharia rom gnakhe dges. Me albat ert-erti pirveli viqavi, rodesats es gadas. Ki ert-erti gero pirveli iqavi, gasora shesmer iqo da Datikashvili zura. Mega ukhseni, amo. Vino duduki khalebi, me. Ki baton. Zalian saintereso sakheli kvia shesgadas. მე მიხარია რომ პოპულარულია და ძალიან კარგად მიყავს და ესეთი რეინტეგულიც არის და რა ვიცი რა ყველაფერი კარგია რა რუსთავის კაცი ხარ და გეტყობა რა მაშ როგორ რა უნდა ვადიდოთ რუსთავის სახელი სხვადასხვა სულ მალე ფორმატი იგივე დარჩება მაგრამ განლაგება სხვადასხვა იქნება და დასახელება უნდა შევცვალოთ მაგრამ ფორმატი და სტუდიის ამბავი და ასე შემდეგ იგივე იქნება აუცილებლად დათო მითხარი ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია შენი სიმღერები ჩვენს ტალღაზე. ტალღაზე რომელსაც მართლა რეიტინგი ყველაზე მაღლა აქვს, Eiffel-ზე მაღლაც აქვს რეიტინგი და ყველაზე მოთხოვნადი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერების ვერსიების შემსრულებელი შენ ხარ ჩვენთან. და აი ამ ორი წლის განმავლობაში კაცო ამ კოვიდმა და უბედურებამ და საშინელებამ ძალიან დაგვაშორა ერთმანეთს, მაგრამ შენ მე ვიცი რომ კიდე მუშაობდი და კიდე მოღვაწეობდი და უფრო მეც საკეთებდი. როგორი იყო ეს ორი წელიწადი შენთვის? კი, ჩემოლაშა, რა თქმა უნდა, კოვიდმა ძალიან დაგვაშორა, მაგრამ იმასაც გეტყვი რომ მარტო თლად კოვიდის ბრალი არ არის ეს ამბავი, ცოტა უფრო სხვა რაღაცების ბრალია. კი ბატონო. ჩვენს ქვეყანას ალბათ უფრო მეტი სიტყვა ჭირდება და სიყვარული ერთმანეთში არაფერში არ არის პრობლემა, რომ ადამიანები ერთმანეთთან ბადეება ისწავლონ, მოფერება ისწავლონ. რა ვიცი, რასაც სადღეგრძელო შევამოწმოთ, იმის 10% იგი არა 5% რომ მაინც გამოვიყენოთ პირდაპირ ცხოვრებაში, ჩვენზე მაგარი ერი არ იქნებოდა. აბსოლუტურად ვარ. ამ პანდემიის განმავლობაში მე მაინც ვიტყვი იმას, რომ გავაკეთე, სანამ დაიწყებოდა პანდემია, მე ბოლო სიმღერა როგორც მახსოვს ბენდი რო დავიწყე ამის ჩამოყალიბება და ჩვენ აქ ვიყავით, პირველი სიმღერა გავაკეთეთ თუთის ხესთან. კი, გვაქვს ეს ვარიანტი. იყო ძალიან დიდი გეგმები დავაანონსეთ, მაგრამ ეს ყველაფერი რაღაც ესე დარჩა ნალაპარაკებოთ, იმიტომ რომ ამ საშინელმა უხილავმა მტერმა და ამ მართლა რაღაც ავაზაკმა სცენმა, რომელმაც ბევრი ადამიანი წაგვართვა, რა თქმა უნდა, ამაში თავის საქმე გააკეთა. თავის საქმე გააკეთა, შეგვეშალა ეს ბენდიც ფაქტიურად. აიშალა იმ შემდეგ აღარ შევკრებილვართ, თუმცა მაინც იდეა არსებობს. თუმცა შარშან მაინც მოახერხებდა ერთი სიმღერა, ის ძველი სიმღერა ჰარალი, რომელიც ალბათ ეს თვითონ თქვენი რადიოც არ დაიდარდოთ, ერთ-ერთი პირველი სიმღერა იყო, რითიც დაიწყო რადიო მუშაობა. და მე მოახერხე და გავაკეთე შარშან, რა თქმა უნდა. იცი რა მინდა, ლაშა დღეს რაზე მინდა ვილაპარაკო კიდევ, რომ პანდემია ალბათ პირველ რიგში გარდა იმისა, რომ პრობლემას ქონის ურთიერთობის, შეხვედრის რაღაც საქმიანობის და შეზღუდულია, ალბათ ეკონომიკას ვურტყავს პირველ რიგში. მოგეხსენება ეს სიმღერის გაკეთებაც, ამის ყველაფერი რა, მისვლა მოსვლა და ამდენი, როცა რაღაცას უდგები ისე, რომ გინდა რომ კარგი გამოვიდეს და მოთხოვნადიც იყოს და ადამიანსაც მოეწონოს, სახსრები ჭირდება და ალბათ ამ მოსახსრობამაც განაპირობა, რომ არ არის იმდენი და ისეთი გაკეთებული, როგორც ადრე ტემპებით კეთდებოდა. მაგრამ შარშან მოახერხე. ეხლა შენ თვითონ ვერ მიდიხარ და ვერ ეუბნები ადამიანს, მოდი რა გავაკეთოთ რამე. თუ თვითონ ვინმე მოუსმე შენ სიმღერას და გეუბნება რომ არა კარგია, მოდი რა აკეთებ და თვითონ ხდება ამას, რომ ამას რაღაც შეიძლება და გეუბნება, მოდი რა აგერ მე შემიძლია რომ დავაფინანსო, გვერდში დაგიდგე რამე და გავაკეთოთ და გაკეთდება კიდევაც რა. და მე მაგაზე დღეს ვისაუბრებ, იცი რა არის ლაშა, როდესაც მე სიმღერას ვაკეთებ, მე ამას არ უყურებ იმას როგორც კომერციას, რომ მე ამ სიმღერას ეს ძალიან კარგი სიმღერა გამოვა და მე ეს მაგარი გახდება და შენ აქედან შემოსულა. არასდროს ესე არ შემიხედავს, როგორც არ ვიცი რა, ხელოვნების მხრიდან მე ვცდილობ ყოველთვის რომ რაღაცა გავაკეთო, თუმცა ჯერ მე არ ვფიქრობ რომ რამე გავაკეთე ისეთი, რომ მე ბოლომდე გმაყოფილი ვიყოფილიყავი, მაგრამ რაღაცები მაინც მოახერხე, რომ ისეთი რამე შემექმნა, რომ ადამიანებს თუნდაც ერთი კაცი იყოს, ისე გაიგო, როგორც მე ამის თქმა მინდოდა და ის პირად შეტყობინებაში მწერს, თუ
საერთოდ გამოიხატება თუნდაც თქვენ როგორც ძანეთ ახლა რადიომ რომ მოთხოვნადიაო მე ამით ძალიან გმოყოფილი ვარ და როგორც ზოგზოგი ერთები ფიქრობენ რომ რა არის ადაჩა რა აქ მომშენ სიმღერას ადაჩაზე არ ფიქრობთ ჩვენ როდესაც ხელოვნებას ვაკეთებთ აი როგორ გითხრა იცილაშა როდესაც გააკეთებ კარგ რაღაცას მუსიკოსი ხარ ხელოვანი ხარ უნიჭერესი კაცი ხარ და აი ხარ მადლობა იცი შენ აი როდესაც რაღაცას დამამთავრებ და თუ მე ვიფიქრე რომ აი ეს გამოვიდა რა აი როგორც ტაძარი დადგა როგორც რაღაც აი ესე უყურებ და ალბათ ამ გზნობას არაფერი არ შეედრება აბსოლუტურად შენ თვითონ თუ მიხდი რომ და მე თუ ამას თუ ადამიანი ამას ისე თუნდაც ერთი ადამიანი ისე გაიგებს როგორც შენ ეს შანაფიქრი ქონდა შენ ბედნიერი ადამიანი ხარ და საქმეს გამოსულია უკვე საქმეს გამოსულია თქმა უნდა რა და აი პანდემიამ ამას შეგვიშალა ხელი რატომ დავიწყეთ რა და შარშენ იყო ესე და მე კიდევ ერთხელ კიდევ ვიძახი რა. კი ბატონო. მე არ მithოვია თვითონ ირაკლი დაბაღო ამ ახლა შე რუსთაველი ხარ ირაკლის ის მოსულა არ მithოვი ვინა. მანამდე სკოლია ჩვენ მერების და გამგებლების მაგრამ არავის არ თვითონ მithრა. ირაკლი ძალიან მაგარი კაცი. თვითონ მithრა რომ დავით თუ ეს სიმღერა რატომ არ უნდა და რა ფჭირდება. ეს იმ სიმღერაზეა საუბარი. არალე, არალე, შარშენ რო გავაკეთეთ ჩვენ ახალი ვერსია და გავუშვათ მე ამ სიმღერა ძალიან. კი კი აუცილებლად უბრალოდ ჩვენ ცოცხალი ვერსიებიც გვაქვს და ცოცხალი ვერსია. ცოცხალიც გვაქვს მაგრამ ეს ვერსია რომელიც მე უკვე შარშენ გაკეთა 22 წლის შემდეგ ეს სიმღერა და კლიპიც გადავიღეთ და შევეცადე რომ ეს ყველა ის რუსთაველი ვისთანაც ერთად გამივლია, მიცხორია, რაღაცა კარგი დამახსოვრებია. შევეცადე რომ შემეკრიბა და ეს ამ კლიპში მომეხვედრებინა და აკვატიჟე მე შენ პრეზენტაციაზე ვერ მოხვედი ახლა. სამწუხარო რეალობა ეს არის, მე მოსავში გავაკეთეთ და დაჟე ამ პანდემიის პერიოდში თეატრის ბახშის დახურვისთვის არ გამოვიდა. შეიკრიბა ის რუსთაველები რაღაც 300 კაცამდე მაინც და ერთმანეთს მოვეფერეთ რაღაც და ერთი ესეთი გაელვება იყო ერთად ყოფნის სურვილის რა, მთავარი ეს არის ახლა შეიძლება ნამდვილად რაღაცა ისე არ გამოგვივიდეს, მაგრამ ყველამ ჩვენ ჩვენი აი ამ რაღაც ემოციით რომ ადამიანები შეუკრიბოდა გავახსენოთ ხოლმე რომ ჩვენ უერთმანოთ არავინ არა ვართ. ეს უკვე გამოსული საქმეა და კი ბატონო, აბსოლუტურად მართლა. ამ პანდემიის პერიოდში. კეთილი და პატიოსანი. დათო, ამ სიმღერას აუცილებლად გავურშევთ ჩვენ. უბრალოდ ერთი სათხოვარი მაქვს მე შენ როგორ რო დაგირეკე და რო გითხარი რომ დათო ჩვენთან უნდა მოხვიდეს სტუმრად. მე გითხარი რომ დათო უნდა გვიმღერო და შენი პასუხი რატო? ახლა დათო ნეფარიძეს დაუძახო და არამღერო პირდაპირ ეთერში სამშობლოს ღალატის ტოლფასია. ხო რა. სიმღერის არასდროს არ მეშინია მე და არ შეიძლება. ვიცი. ნაგაშენ პეტერბურგში რო ვიღავით გახსოვს რა. კი შეგირესალე კონდა მაგის ბედნიერება და кайდროც ვატარებდა. იქ როგორი მომენტი იყო, ხო გახსოვს იმ რესტორანში რომ შევედით და ვიმღერით. ხო და იქ რომ ვიმღერეთ მეორე დღეს შერბინი და მე გავდივართ იმ ქუჩაზე იმ რესტორნიდან. კი ბატონო. სიგარეტს ვეძებდი და ყველა მაღაზიაში არ იყიდებოდა. ერთი ქუჩა გადავლახეთ მეორე, მესამე და მესამე ქუჩაზე შევდივართ ერთ-ერთ სიგარეტის მაღაზიაში და ვეუბნები რომ რახან მივაგენით ამ სიგარეტს შერბენმა მითხრა რომ მოდი რამოდენიმე პაჩი გავიღოთ ხოლმე ახლა თვითონ უნდა რომ დამპატიჟოს ამ სიგარეტზე და მეთქე არაფერს ხო და ამ ბიჭმა ვინც ყიდიდა მომაწოდა 4 პაჩი გავიღეთ რა და ეს 4 პაჩკა სიგარეტი მომაწოდა და ფულს რო ვიხდით ახლა მე და შერბენი ვეჭირავებით ერთმანეს და ეს ბიჭი მეუბნება რომ თქვენო მეო სიგარეტის ფულს არ გამოგართავთ რა და გაგიჟდა შერბენი რა რატო და ხო რა კარგად ვერი ხარ თუ შენ იმ რესტორანში ვიყავ. პერუჩი შეხვით იმღერე თორა და გაგიჟდა შერბენი 50 წელიწადია ამათ ემსახურებიო და ასანტის კოლობი არ უჩუქნიათ და ერთგეში. ბატონებოდა ქალ ბატონებო როგორც გესმით და ახლა როგორც ხედავთ აგერ დათო ნეფარიძე გვყავს სტუმრად და ყველაზე მთავარი დათო შემოგვიერთა ჩვენი მეგობარი ხო? წარადგინე ეს კაცი. კი, ეს კაცი წარვადგენ ახლა შენთვის არ ჭირდებოდა წარდგენა იმ დროს ეს რუსთაველი კაცი. კი ბატონო. ჩემი ბავშვობის მეგობარია ზურაგი წმარიშვილი შემოგვიერთა უბრალოდ ვინდოდა რომ ერთად ყოფილიყავით რა გადაცემაში. იმ რადგანაც აი ამ სიმღერას ახლა იმ სიმღერაზე რომელიც პრეზენტაციაც უნდა იყოს და პრემიერაც. კი ბატონო. რაღაცა ერთად გვიმსჯელია რა და ამიტომ ზურაც ორ სიტყვას იტყვის მე რა ამ სიმღერას. აუცილებლად იტყვის. ხოდა ისეთი უჩვეულოდ გამოჩნდა ეს სიმღერა და აი რაღაცა აი
ღმერთის გარეშე არაფერი არ ხდება. რა თქმა უნდა. დიდხანს ფიქრობდი, დიდხანს ცოტა სლენგს ვიხვარ, ვიბუქსავე, მაგრამ ესე იგი უნდა იარსება ამ სიმღერას და ჩაიწერა ეს. აუცილებლად. აი დათო ძირითადი მუზა რა არის შენი? აი შენი ვერსიების უფრო სიმღერების არა, უფრო შენი ვერსიების, აი ეს მუზა რა არის? უფრო არანჟირებებზე დაყრდნობით მიყვები ხოლმე ხაზს თუ აი ვთქვათ მაგაცებთან, მეგობრებთან ერთად პოლემიკა მსჯელობთ ამ თემაზე, ამ დარჟამს? გასაგებია, გასაგებია, რასაც მეკითხები, ჩემთვის ძირითადი მუზა არის ჯე რა თქმა უნდა ტექსტი, იმიტომ რომ აი როდესაც ცონებულ თენგი ჩატლაძეს კარგი სკეჩი ქონდა ერთი, კარგიაო რადიო რა, ვერ ხედავ, უსმენ და გესმისო რა და ტელევიზორს უყურებ, ხედავ, უყურებ და არ გესმის რას მოყარა. ძირითადი მუზა არის ალბათ ტექსტი, რომ ჯერ პირველ რიგში ტექსტი უნდა მოხვდეს და მე რა თქმა უნდა მუსიკა და მელოდია, რომელიც ისე შემოიჭრება, რომ შეიძლება თავის მოსაკლავად წასული ადამიანი უკან მოვა. უკან მოავრუნო, კი ბატონო. აი ამას უკვე დიდი ძალა აქვს და ერთ-ერთი თერაპია ალბათ, მეთომედეს ისე დაძაბულ ცხოვრებაში როგორც ეხლა ვარ. ნებისმიერ დროს რა, იმ კარგ ემოციის დროსაც და ცუდი ემოციის დროს მუსიკა ყოველთვის თანხლებია და ეს შემთხვევით არ მიხსენებია რა, ხშირად მიფიქრია და ჩვენი იმიდან გამომდინარე, რომ მე კულტურის სამინისტრო ჩემთვის არ არსებობს და რაღაცები არ არსებობს რა. ენა მეგობარი შემოვიდა და სამეგობროს დახმარებით და ძირითადად ეგრე ხდება ჩემი ხელოვნების გამითარება, თორე ეხლა როგითხრა რომ ვინმე როდის მე შეწუხებულა და ის კი არა და შეკაცო, ერთი წელიწადი თქვენს არხზე პირველ ადგილზე იყო ჩვენი სიმღერა და ერთმა იმან არ გააპიარა. ხომ მე და კაბუს სიმღერა თუ გახსოვს ხიდი რომ გავა. კი კაცო, როგორ არ ანუ ეგენი არ არსებობენ ამიტომ ჩვენი სიმღერა, ანუ ჩემთვის ეგ მოტივაცია არ არსებობს რომ მე ვიღაცას ან სადღაც იმას უგულისხმოდო, ვიღაცას თან მივიდა და რაღაც ვისაუბრო. ჩემი მოტივაცია კარგი ტექსტი იყოს, კარგი მელოდია იყოს და რომ შენ რო შევხდებით და სანამ შევხდებით მანამდეც რომ მოისმენ და შენ რო იმას გაიგებ და იგზნობ რისი თქმა მე მინდა და ვიღაცამ ჩემამდე რო თქვა ეს მე თუ გადმოვეცი ისე რომ კიდე უფრო მეტ ხალხს მევაცდინე მე ბედნიერი ადამიანი ვარ და ჩემი მისია შესრულებულია რადგანაც შემოლაშა ერთხელ მე ერთ-ერთ მომსმენელმა შეიძლება ეხლაც გვისმენს მერტმა მე მინდა იმ ადამიანს ჯანმრთელობა სიგეთე უსურვო მომწერა Facebook-ში და მე მომწერა რომ ბატონო დავით მე თქვენ ძალიან მიყვარხართ დიდი პატივისცემით და მომწერა ესეთი რამე მომწერა რომ მე მქონდა ცხოვრებაში ესეთი მომენტი რომ თავის მოკლა მინდო და შემთხვევით როდესაც თქვენმა ნამღერმა სიმღერა მე მოვისმინე თქვენი სიმღერა სამარშრუტო ტაქსში და გადავიფიქრეო ანუ ესე იგი იმდენად მიუვიდა იქ ალბათ გაიგო არ ვიცი რა მადლობა ღმერთს რომ თუკი ერთი ადამიანის გურში მაინც ავაშენებთ იმ სიყვარულს. ეს ძალიან მაგარი ფაქტია, ეს ძალიან მაგარი ფაქტია. ხო, უფლება არ აქვს, ხო, ესე იგი, რომ თქვა ახლა მე აღარ მემღერებ, იმიტომ რომ რაღაც ადაჩა არ აქვს და კულტურის ან არა, მე სანამ შემეძლება, სანამ ერთი ადამიანი მაინც იქნება, ვისაც ეს სიყვარულის ამ ემოციის გამოხატვა შეუძლებს, ხო, წვიმღერებ რა. ძალიან კარგი, მე სულ მინდოდა დამესვა ეს შეკითხვა. უმეტესობა შენი ნამღერი ვერსიებისა არის იმრავლოს მისმა გვარმა ძიაოთარ რამიშვილის სიმღერების. არის. აი თუ არის კიდე რომელიმე კომპოზიტორი, რომელიც რომელსაც ესე გამოარჩევდი და რომელიც ესე შენ გიყვარს და შენად შეგიძლია რომ შენ ვერსიებად შეგიძლია რომ წარმოაჩინო და პლუს ამას და რატო? და რატო ძირითადად ძიაოთარ რამიშვილი? მე კი ვიცი რატო, კაცო, მელოდიურია და ამბავი, მაგრამ შენთვის როგორ არის ეს ამბავი? მე მაგაზე უბრალოდ მარტივად გაქცევ პასუხს, რომ მოთარ რამიშვილი მე ბავშვობიდან ესეთი ხმა მქონდა სკოლაში მასწავლებლებს, იმით არ უყვარდი რომ ვერ ჩურჩულებდი. მე როდესაც სადღაც 11 წლის ასაკში მოვისმინე შემთხვევით ოთარ რამიშვილის სიმღერა და ალბათ ეს ხმის მსგავსება რაღაცა ის ტექსტი რომ ამბობ ალბათ დამეთანხმებით რომ ოთარ რამიშვილის ისეთი ტექსტები აქვს რომ ჯერ პირველ რიგში პოეტია და დიდი პოეტია რა და მე რა მელოდიური და ძალიან მელოდიური თავის სიმღერების მელოდიაც იგივე ანალოგიური და ის შესრულება და ის ინდივიდუალიზმი და ეს იყო გენიოსი, მართლა გენიოსი გასა. კი ბატონო, აბსოლუტურად. ამიტომ მომხიბლა მისმა სიმღერებმა, თავის ყველაფერი იდეალური იყო ჩემთვის და მე ყოველთვის ვღეროდი ჩემი ინტერპრეტაციით, მე არავის. შენი ვერსიები. არაზოს არ ვცდილობდი რომ მიმებაცა მე ძია ოთარისთვის და შეხოთაშორის სულ პირველი შეხვედრა ჩვენი რომ ნახა და რომ ვიმღერე ეგ მითხრა რომ შენ მე არ მბაცავ და სანამ ცოცხალი იყო ჩვენ
ერთად ვიღავით, ხშირად ვიღავით ერთად და ყოველთვის. და ვიცი რომ ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა და ოჯახთანაც ძალიან კარგი ურთიერთობა. დიდი სიყვარული და დიდი აი არ ვიცი როგორ გითხრა, დამაგდა ისე ჩაულებრივად როგორც თავის შვილებს დააკლდა და თავის ეჭემი. ჩემოდა თელ ქვეყანას დააკლდა ეგ კაცი, იმიტომ რომ მის შემოქმედებაზე გაზრდილებიოთ ჩვენ ყველანი. ეხა კიდე მე ბოდიშ მოგიწევა, ეხა შემეკითხე და მე რამოდენიმე წლის წინ გავაკეთე ერთ-ერთი ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანის, არაჩვეულებრივი კომპოზიტორის და აი უბრალოდ კარგი კაცის, უბრალო კაცის, მაგრამ ერთი დიდი გულიანი ქართველის ზურა ჩინჩალაძის სიმღერა გავაკეთე, თუ გახსოვთ, მე მას დავარქვი მუხამბაზი. კი ბატონო, ისე რომ ვიციგეთ და მე ვთვლი რომ აი ეს მუხამბაზი გამოვიდა და ჩემი ჩვენც ასე ვთვლით. ჩემი ზურიკოს აი სიმღერა, რომელიც რა ვიცი და მანამდე ხო დიდი ხნის სიმღერა და აი ეს არ იყო. მე მოახერხე თვითონ არაჩვეულებრივად ვყერის და მე მისი ნამღერი ვერსია ძალიან მომწონს და იმიტომაც ჩავწერე და გავუბედე მე ვკითხე მას რომ მინდოდა ამის გაკეთება და იმდენად მომწონდა რომ მე ეს უნდა ჩამეწერა და ჩავწერე და რა ვიცი აი და ნამდვილად გამახლა მაგრამ არსებობის უფლება იმასაც აქვს კი ბატონო არსებობის კი არა ჟღერის უფლება აქვს რას ლაბარაკობ გემრიელი ლუკმა რომელსაც ვეძახით ხოლმე ყოველთვის ჩვენ ჩემო დაკარგულო ახალი სიმღერა რომელიც აი ცხელცხელია დღეს გადმოაგდა დღეს გამოვიტანეთ ღუმელიდან და გადმოუგზავნეთ ჩვენს გიორგი მშვენიერაძეს და მითხარი ამ სიმღერაზე 20 სიტყვა, 20 სიტყვა. შენ წარმოიდგე, შენ არ მომცა მეხლა ყოველის დღეს უფლებას და იგი რომ აი ამ წუთში და დაარქვით ეს სახელი თქვენ თვითონ და პირველად ვისმენ მე ამ სიმღერას, რომელიც პრემიერას დღეს უნდა შედგეს და ორი სიტყვი თვითონ უბრალოდ. კი ბატონო. წეგანაც რომ დავრიგე გიორგი მუსიკალური რედაქტორმა მითხრა რომ ის სიმღერა თქვი რა მნიშვნელობა აქვს, ის სიმღერა კარგი სიმღერაა და აი მოვალ და გავაკეთე. ეს არ არის ვინმე ცნობილი კომპოზიტორის სიმღერა. არა, აქ მაგას მნიშვნელობა. არა, არ აქვს მნიშვნელობა, რა ხო იცი არის რა, აქ განსაკუთრებით რაღაც ისეთი მე შეიძლება ის ამისია ეს არა. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა თუ მე ამ სიმღერაში შემხდა ისეთი ფრაზა, რომელიც მე გულში მომხდა. შენათი გულე. რაღაცნაირად, რაღაცა სევდა, რაღაც ისეთი აი და ის თქვა მინდა იცი ამ სიმღერას ახლა მოუსმენ და აქ ამ სიმღერის დასაწყისი არის ნისლით მოიპურა იალღუჯის მთები და აი რამდენი წელია ხო სიმღერას მემსახურები რა 100 თუ ისია რა მეკნაკლებად რაღაცას წერთ ხოლმე რა და რუსთავზე ხშირად მომდომია რაღაცის დაწერა ტექსტებიც მითხოვია ვიღაცებს დაუწერიათ მაგრამ არავის არ უხსენებია გესმის აი თბილისში მაგალითად ყველა კომპოზიტორს და ყველა ტექსტში აქვს რა თაცმინდა თაცმინდა ხშირად ფიგურებს თაცმინდა რა და კი ბატონო ჩვენ რუსთაველებს რა გვაქვს რუსთაველებს გვაქვს იალღუჯი იალღუჯა გვაქვს საკურორტო ზონა იალღუჯი და არავის არ გამოუყენებდა როგორც კი ეს სიმღერა მოისმენდა ძალიან შემთხვევით და ისე სპონტანურად იალღუჯის და უცბად იალღუჯი მეთქი აბადა ეს აღმოჩნდა მღეროდა ამ სიმღერას მე როდესაც მოვისმინე შემთხვევით აღარც მახსოვს უბრალოდ სად მაგნიტაფონში რადიოში არ ვიცი რაულ ფარსადანაშვილი აქ ესეთი პროექტი იყო ფანოვი გამარჯვებულია და ეს რაღაც ვერსიას მღეროდა რა და მე ეს სიმღერა დაინტერესდი გავიგე რომ ეს სიმღერა ყოფილა ერთ-ერთი ქალაქელი კაცის რომელიც დადიოდა მღეროდა ქალაქში ხინებს ახინებდა რომ იყვნენ ილო წამალაშვილი იყო რა კი ბატონო ვიცნობდი ამ შეხება მქონდა ხშირად ბიქეიფია რუსთავშიც მუშაობდა ჩვენი ბადრი გიგაბიძის რესტორანში და აღმოჩნდა რომ ილოს დაწერილია ეს სიმღერა და ტექსტიც მეგონა რომ ილოსი იყოს რაღაც რატომღაც სხვა აღარ არის ღმერთმა აცხონოს რა აღარ არის ილო ამ ქვეყანაზე და მეუღლეს მიუძღვნია ეს ტექსტი და ინგა ქონიაშვილი როგორც გავიგე კი ბატონო იალღუჯის მთები ყოფილა გუშინ გავიგე ყველაზე თურქები თურქული სახელი ყოფილა იალღუჯი და ნიშნავს თურმე ერბოიან მიწას ანუ შენგენას ყველაზე ნაყოფიერს ყველაზე ისეთი ცხვარი ბატკანი გაზრდილი თუ არის იალღუჯი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მაგარ საძოვრად რა და ანუ რატომ მოვაყოლე რა ეს იალღუჯის ფები ჩვენთვის ახლობელია კი ბატონო ილო წამალაშვილი ჩემთვის ძალიან ახლობელი კაცი იყო. კი ბატონო. შირავ გიქეიფია, ვიდრე გძლებია, გულით მოფერებულა და აღარ არის. აი ეს მისი სიმღერა, რომელიც გივი უსენაშვილს თხოვე ბაქოში ჩვენს მეგობარს, ჩვენს ძმას, აპლოდისმენტები. გააკეთა ეს სიმღერა არანჟირება. კი ბატონო. მე და ზურამ ბევრი ვიფიქრე ამ სიმღერაზე, გამეკეთებინა, როგორ გამეკეთებინა, მაგრამ რატომღაც აი ჩავეჭიდა და ეს სიმღერა მინდოდა გაკეთებულიყო. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მეგობრების დახმარებით და მე თქვენი ეთერის საშუალებით მადლობას გადავხდი.
ბიზნესმენებს, ისე უბრალოდ მეგობრებს. მადლობა მინდა გადაუხადოთ. ვინც თავისი თვით ხრა და მე არ მითქვია რომ ჩავწეროთ და აღმომიჩინეს რომ ეთქვიან თანადგომა, მე მინდა ზურა უგლავას მადლობა გადაუხადოთ ჩემს მაგასთან მეგობრებს. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ჭაბუკანოზაძეს, იცნობ შენს. ო, საოცარი კაცი. ხო და ესეთ მეგობრებს ვინც ხშირად ხანდახან თავისით მოუნდებათ რომ რაღაცა გავაკეთოთ, თუ გვექნება ამის საშუალება გავაკეთოთ და დარჩება და დარჩება ის რომ როდესაც დაუბერდები და აღარაფრის თავი აღარ მექნება მოუსმენ და ერთმანეს თვალებში შევხედოთ. კი ბატონო. და ბედნიერები ვიქნებით ნამდვილად. აი სამბავია. მაშასე, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო შენ, ზურას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო რომ მობრძანდით ჩვენთან. აპლოდისმენტები შენ. შენის ნებართვით ბოდიში მოვიხდი, მე მინდა რომ ამ სიმღერაზე ერთი სიტყვით კიდევ დიდი მადლობა აკუელ მუსიკოსებს გადაუხადო. ანარ ისმაილოს ეს არის კონტრაბასისტი. ილხამ ალექბეროვ ეს არის გიტარისტი და აკარდეონზე ვირტუოზი კაცი ფარვინ ჰუსეინოვი. დიდი მადლობა საქართველოსთან ჩვენს აზერბაიჯანელ მუსიკოსებს და ხოლმე ძალიან დიდი მადლობა. ისას დიდი მადლობა გაუმარჯოს. ჯიგარი, ოქრო და არაჩვეულებრივი ადამიანი, ჩემი ბავშვობის ფაქტორი შეიძლება ითქვას, რომ ტელეფონოგრამები და ყველაფერი გივის გაკეთებული. მაშასე, ბატონებო და ქალბატონებო, დათო ძალიან დიდი მადლობა შენ ზურას მოყვანისთვისაც, აქ სტუმრობისთვისაც, აი ეს ამომწურავი ინფორმაციისთვის, ყველაფერი წარსულიდან, აწმყოდან, აი მომავალში გადასახედი რაც ყველაფერი, რა აი ესე გემრიელად შეგვიკარი, მოგვალხინე, გვიმღერე და დაგვიტოვე აგერ გემრიელი ლუკმა, რომელსაც ხია ჩემო და კარგულო. პრემიერა. სიკეთე, სიხარული და სიყვარული შენ ჩემო ძმაო. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით ხვალდილით, მე და თქვენ ერთმანეთს შეხვდებით ხვალდილით. გადასემეთ კი ორ შაფაც ამ ბავში ვიქნებით. აბა, არ დაიდარდოთ.